ახალგაზრდები აქტიური მოქალაქეობისათვის. ასეთია პროექტის სახელწოდება, რომელიც ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფის მიერ დაიწერა და მიზნად ისახავს არაფორმალური განათლების მიღებასა და სამოქალაქო თვითშეგნების ამაღლებას. Პროექტი არაკომერციული ორგანიზაცია, ადამიანი გაჭირვებაში მიერ დაფინანსდა. Მაში ტყიბულის მუნიციპალიტეტის 15-მდე საჯარო სკოლიდან 450 ბენეფიციარი იყო ჩართული. Მათ შორის არა მარტო მოსწავლეები, არამედ ახალგაზრდები და მასწავლებლებიც კი. Თითოეულ სკოლაში ჩატარებული იქნა ტრენინგ-სემინარები და მოხდა ფილმის გარჩევა. Პროექტის ფარგლებში გამოცხადდა კონკურსი „მე აქტიური მოქალაქე“, რომლის გამარჯვებულებიც დაჯილდოებული იქნენ სამახსოვრო საჩუქრებით. Პროექტის სათაურია ახალგაზრდები აქტიური მოქალაქეობისათვის. Პროექტის ფარგლებში ტყიბულის მუნიციპალიტეტის თითოეულ სკოლაში ჩატარდა სემინარები, მოხდა ფილმის გარჩევა. Პროექტის ფარგლებში გამოცხადდა კონკურსი „მე აქტიური მოქალაქე, რა არის თავისუფლება“, რომლის გამარჯვებულებიც დღეს დავაჯილდოვეთ. Ასევე დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩემს მშობლიურ სკოლას, რომელიც აქტიურად დაეხმარა პროექტის განხორციელებაში, რა თქმა უნდა პინს და ასევე მინდა ადგილობრივ ხელისუფლებას, რომლებიც უშუალო კოორდინატორები იყვნენ ჩვენი პროექტის თითოეულ სოფელში, თითოეულ თემში. Პროექტში ჩართული არის 15 სკოლა მუნიციპალიტეტის და ნამდვილად მიხარია, რომ ახალგაზრდები ესე ჩაერთვენ აქტიურად, მათ ჩაუტარდათ ტრენინგები და საერთოდ ზოგადად დაეუფლნენ არაფორმალურ განათლებას. Მე რომ მონაწილეობა ტრენინგ სემინარებში, ამის შემდეგ შევადგინე ჩემი ნამუშევარი, წარმოადგინე თავისუფლების თემაზე, გამიმართლა, გავიმარჯვე და დღეს იყო დაჯილდოება.